როგორც ჩანს ლიდერებმა მათი გადარწმუნება ვერ შეძლეს, ვინაიდან დღეს სულ რამდენ ცოტა ხნის წინ თამარ ჩუგოშვილის კაბინეტს ათავისუფლებდნენ და გამოქონდათ მისი ნივთები, როგორც იცით, თამარ ჩუგოშვილი იყო ვიცესპიკერი და შესაბამისად ეკავა ვიცესპიკერის კაბინეტი და მის ნივთები გამოიტანეს, რაც იმას ნიშნავს, რომ თამარ ჩუგოშვილი და შესაბამისად მასთან ერთად წასული უმრავლესობიდან წასული დეპუტატები აზრის შეცვლას არ აპირებენ. მიიღე გადაწყვეტილება უმრავლესობის რიგების დატოვების შესახებ. თანამდებობის დატოვების შესახებ. 7 წლიანი თანამშრომლობის შემდეგ ქართული ოცნება ზვია ძიძიგურმა დატოვა ვიცესპიკერისთვის და კონსერვატიული პარტიის კიდევ ორი წევრისთვის წითელი ხაზი საკონსტიტუციო ცვლილებების ჩავარდნა აღმოჩნდა. იმად გასაგონად, ვინ შეიძლება თქვას, რომ ჩვენ გუნდი მივატოვეთ, მაშინ როდესაც გუნდს ძალიან მჭირდებოდით. ბოდიში თქვენთან ყველასთან ჩვენ ასეთი გადაწყვეტილება ჩვენით არ მიგვიღია. ეს გადაწყვეტილება მიგვაღებინა იმ 40-მა დეპუტატმა, ვინც გუშინ უარი განაცხადა მხარი დაეჭირა საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის. უმრავლესობის ყოფილ წევრებს საკუთარი პოლიტიკური პარტნიორები ჯერ არ განუსაზღვრავთ და ვერ აკონკრეტებენ, ვისთან აპირებენ თანამშრომლობას. კონსერვატიული პარტია გააგრძელებს საქმიანობას, ჩვენ ვიმსჯელებთ ჩვენ წევრებთან ერთად, კომიტეტის წევრებთან ერთად, როგორი იყოს ჩვენი საქმიანობა სამომავლო და მომავალი არჩევნებისთვის. როგორც აღმოჩნდა, ბატონი ბიძინა ივანიშვილის სიტყვაზე უფრო მეტი წონა აღმოაჩნდა ახალუფლებაშვილს უმრავლესობაში. მე ვერ ხედავ ყველაფერადაი რესურს დავჭე და გავაგრძელო მოვატრო. ფრაქციის შესაქმნელად უმრავლესობიდან წასულ კონსერვატორებს სამი დეპუტატი ჭირდებათ ამ დროისათვის მმართველი გუნდის სულ 12-მა კანონმდებელმა დატოვა. ეს რაოდენობა ორი ფრაქციისთვის საკმარისია. ქართული ოცნებიდან წასვლის მიზეზები სოციალური ქსელიდან განმარტა გიორგი ბეგაძემ. დარწმუნებული ვიყავი, რომ შევძლებდი საზოგადოებისთვის და საერთაშორისო თანამეგობრობისთვის მიცემული პირობის შესრულებას. სამწუხაროდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ვერ ვესწრებოდი ბოლო დღეების ცდომებს და ვერც ხედავდი რაიმე განსაკუთრებულ რისკს, რომ საკითხს არ ექნებოდა საკმარისი მხარდაჭერა. მოცემული რეალობიდან გამომდინარე მიცემს ჩემთვის რთული გადაწყვეტილების მიღება. დღეიდან ვტოვებ საპარლამენტო უმრავლესობას და შესაბამისად უმრავლესობის პარტიას. გიორგი ბეგაძის წასვლით ფრაქცია ქართული ოცნება მწვანეები იშლება ვაკანტურია ორი ვიცესპიკერისა და სამი კომიტეტის თავმჯდომარის პოსტი. ჯერჯერობით თანამდებობებიდან წასულ დეპუტატებს სამომავლო გეგმებზე საუბარი უჭირთ. ჩვენ გადაწყვეტილებაში არაფერი არ იცვლება. გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს. დანარჩენ უკვე რაც შეეხება ამ პროცესების გაგრძელებას, ამაზე მოგვიანებით გეტყვით თქვენს და საზოგადოებასაც. არანაირი გეგმა არ არსებობს, არანაირი გეგმით არ გვიმუშავებ. გამორიცხვით, ეს გამორიცხვა ვერ დავადასტურებ, გეგმა არ არსებობს. ტიპში ალბათ პოლიტიკურ ჯგუფი არსებობის შემთხვევაში შესაძლებელია ასე ვთქვათ შეიქმნას პარლამენტში, თუ იქნება ამის საჭიროება, თუ იქნება ამის შემადგენლობა და ასე შემდეგ. მოლაპარაკებისაგან ის დეპუტატები, რომლებაც ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს, არ შეიძლება ხო იგივენაირად ვთქვათ, რომ ყველაზე გადანაწილდეს ეს პასუხისგებლობა, თუმცა ძალიან ცუდი არის ეს შედეგი, რა შედეგიც დადგა. თქვენი სამომავლო გეგმები როგორია? რას აპირებთ შეკრებით? ანუ მე ვერანაირად კონკრეტულ კითხვებზე პასუხს ხა ვერ გაგცემთ. უმრავლესობის გარეთ დარჩენილებთან თანამშრომლობას არ გამორიცხავენ ყოფილი თანაგუნდელები და დამოუკიდებელი დეპუტატები. თუ საერთო ხედვებზე შეთანხმდებიან, შესაძლოა პარლამენტში ახალი 19 კაციანი გუნდი შეიქმნას. უმრავლესობა შეიძლება სხვა დეპუტატებმაც დატოვონ და შეიძლება უმრავლესობა საერთოდ დაიშალოს. ასე რომ დავალოდოთ მოვლენებს და შემდეგ გამართოთ ჩუგოშვილთან, დიმიტრი კიტიშვილთან. მე მათთან დიალოგის პრობლემა არ მაქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ დავალოდოთ, შეიძლება ახალი უმცირესობა კი ახალი უმრავლესობა აქეთ შეიქმნას. არის ამის რესურსი? არის ამის რესურსი, არის. მას შემდეგ, რაც უმრავლესობა ლიდერების ნაწილმა დემარში დატოვა, ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდების გამო მმართველი გუნდიდან აკაკი ზოიძე და რომან კაკულიაც გავიდოდნენ. დეპუტატებმა დღეს ეს ინფორმაცია უარყვეს, თუმცა დაადასტურეს, რომ საკუთარ გუნდთან სერიოზული შეკითხვები აქვთ. არ დაადასტურეთ, უმრავლესობა მნიშვნელოვანია, რომ შენარჩუნებული იყოს, თუმცა მე გარკვეული კითხვები რჩებოდა შიდა კონსულტაციებს ჩემს პარტიულ უმრავლესობის კოლეგებთან აწარმოებ. რადიკალურად სარაპირო. კომენტარი ამის იქით არაფერს არ ვაკეთებ. ხელისუფლებიდან წასვლა უნდა უკავშირდებოდეს იმის რწმენას, რომ ამის შემდეგ შენ უკეთესი მოცემულობის დატოვება შეგიძლია ქვეყნად. მე არავის შეურაცხმულს არ ვაყენებ იმ ადამიანებს, რომლებიც გარეთგან ამდროს ქუჩაში, მიუხედავად იმისა, როგორი ტერმინებით მოგხსენებიან ესენი ჩვენ, მაგრამ მე პირადად დამიტოვებ უფლება მქონდეს ეჭვი იმათ, რომ მაგათი გაერთიანებიდან რომ რაიმე უკეთესი მოცემულობის შექმნა შეიძლება დღეს, მე ამას ვერ ვხედავ. გადაადგილებების შემდეგ უმრავლესობაში 91 დეპუტატია, მათ შორის გუნდში დარჩა ყველა ის მაჟორიტარი, რომელმაც საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარი არ დაუჭირა და ქართული ოცნების წევრების მტკიცებით მწვავე დაპირისპირება ჰქონდათ პარტიის თავმჯდომარესთან და გუნდის დიდ ნაწილთან.
დღეს ქართული ოცნების ოფისში უმრავლესობის შეხვედრას ესწრებოდნენ მართველი გუნდიდან წასული დეპუტატებიც. ისინი თუმცა უცნობია ცხადია რაზე იყო საუბარი შეხვედრაზე. მოგვიანებით თამარ ჩუგოშვილმა და სხვაებმა გააკეთეს განმარტებები სოციალურ ქსელში, მათ დაწერეს იდენტური პოსტები, სადაც იყო საუბარი იმაზე, თუ რატომ ესწრებოდნენ დღევანდელ უმრავლესობის სხდომას. პოსტებში განმარტებული არის, რომ ისინი უმრავლესობის შეხვედრაზე იმიტომ მივიდნენ, რომ საკუთარი წასვლის შესახებ პირველ რიგში განმარტებები პარტიის ხელმძღვანელობასთან პირადად უნდა გაეკეთებინათ.